საქართველოში მოქალაქეები აზარტულ თამაშებში უფრო მეტს ხარჯავენ ვიდრე კვებაში საწოსა და სხვა საჭიროებისთვის. სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციის მიხედვით, 2017 წელს სათამაშო ბიზნესის ბრუნვა 5 მილიარდ 650 მილიონი ლარი შეადგინა, რაც საცალო ვაჭრობის არასპეციალიზებული მაღაზიების ბრუნვასთან შედარებით თითქმის 1 მილიარდ 600 მილიონი მეტია. Კერძოდ, საქსადის მონაცემით 2017 წელს საცალო ვაჭრობის არასპეციალიზებული მაღაზიების ბრუნვა 4 მილიარდ 94 მილიონი ლარი, საწოვის ბაზრის ბრუნვა 2 მილიარდ 343 მილიონი ლარი, რესტორნებისა და სასტუმროების ბრუნვა კი 1 მილიარდ 549 მილიონი ლარი შეადგინა.